ახლა არჩევნები რო არის დღესა, აი ვის რევოლუციისკენ მოგიწოდებთ, იმას არავითარ რაც არ უნდა კარგად ილაპარაკოს. არასდროს არ მიცეთ ხმა, ვინც იარაღისკენ იკაჩება. უნდა მიცეთ ხმა, ვისი ფასეულობაც სახარებაშია. ქრისტე რას ითხოვს ჩვენგან? მტერიც გიყვარდესო და ვინც სიძულვით ესავს. არ აქვს შენ მოწინააღმდეგისა, ისა შეგუებული, ისა ავადმყოფი. და თუ ქრისტიანი ხარ, ასე ვისაც ვისი სიძულვილია, ვინც იქინება, ვინც ილანძღება, ისინი არიან შეყვებილები. და მახსენდება კომუნისტები რას უკეთებდნენ მოწინააღმდეგეს 30-იან წლებში მე-20 საუკუნეში. ახლა რო უყურებ ზოგიერთებს, ვისაც ოპოზიცია ქვია. როგორ იძახიან მოღალატეებო, ესე იგი, როგორი სიძულვით არიან შეყვებილები. მახსენდება კომუნისტები 30-იან წლებში. იმათ ძალაუფლება რომ იცეთ. ზამში გადავლიან მოწინააღმდეგე.